Da, aici sunt cot și acele sunt pam. Are notra. E generație de studiere, nu e de acum. Ასრის მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია კორონალური საგიტალურ და აქსიალურ ჭრილებში. Და დასკვნაში რა წერია? მიღებულ ტომოგრამებზე მარჯვენა მხრის ზურგის თავის კონტურები არასწორია. დაიცა საერთო არ იცის რას ნიშნავს. Ახლა მაგას და ტრავმატოლოგი უფრო გეტყვის სახსარში რა ხდება ეს. ამათ ესენ იღებენ სურათს გადგედა. Სურათით მერე ისინი უფრო ზუსტ დიაგნოზს Operațiile știu de bani. Așa, șeileva operație ar da cirdesu, șeileva ar da cirdesu. Mă ce, e când bași rovine? Vici, rada, vero, avana, dami reca. Ari, Merian, te nihai. Ce, rada, აი მანდრად იწერა რა ვის სიტყვის ამბავი რა ვის არის ეს არის ყველაზე საშიში მე მგონი და მაგიტომაც მინდა თქვენთან დავაპარაკება რომ სიტხე რო გროვდება იქ არის ინფექციის კერა შეიძლება დაჩიხდეს განგრენა აქტეს და მე მოგაჭრან ხელი მე რა თავთან არის ახლა სიტყვისა არის და თავთან არის ეს ყველაზე და ნახე ამბავი არის ძალიან საშიში იმიტომ რომ ოპერაცია შეიძლება მაგის გამო დაჩიხდეს ეს იწერს ძმების გასვლას შეიძლება ოპერაციაში შეგაგორებული ისეთი ისეთი კვინი არ ყველაფერს მალტორი კვინი ეხლა თავი ეხლა ხარ მომაჭრე და ეხლა თავის მომაჭრეთ ბარიღა